ახალი ფორმატით. ღამის კლუბ ბასიანთან მომხდარ ინციდენტში ბრალდებულს პატიმრობა შეეფარდა თბილისის სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება. ეგრეთ წოდებული ციანიდის საქმე დღევანდელ პროცესზე ბრალდების მხარე დასკვნის სიტყვას წარმოთქვამს. ხარაგაულში გაფიცვა გრძელდება, რას ითხოვენ სოფელ ბეჟათუბანში სარკინიგზო გვირაბის მშენებლობაზე დასაქმებულები. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მოამბეს 15 საათზე მარიამ ვაშაძე წარმოგიდგენთ. ღამის კლუბ ბასიანთან მომხდარ ინციდენტში ბრალდებულ თამას ქლივიძე სასამართლო დარბაზში დააკავეს. ასეთია თბილისის სააპელაციო სასამართლოს გადაწყვეტილება. მოსამართლემ აღკვეთი ღონისძიების სახით ქლივიძეს პატიმრობა შეუფარდა. სააპელაციო სასამართლომ საქმეზე პროკურატურის სარჩელი განიხილა. თეონა ხუბულავა განაცხადებს თემას ახლა ღია ეთერში. თეონა გისმენთ. მარიამ, როგორც აღნიშნე, 27 წლის ახალგაზრდა, რომელსაც ბრალადებოდა პოლიციელისადმი წინააღმდეგობის გაწევა და ჯანმრთელობის გააზრახ მძიმე დაზიანებას ხტომათა დარბაზიდან სააპელაციო სასამართლოში დააკავეს. მოსამართლემ გააუქმა პირველი ინსტანციის განჩინება და გააკეთა ამასთან დაკავშირებით განმარტება. მან მიმართა ბრალდებულს, აღნიშნა, რომ ის დადებითად აფასებდა მის წარსულს, თუმცა ასევე დადებითად ვერ შეაფასებდა 13 იანვარს მის ქმედებას. ასევე მოსამართლემ მიუთითა იმაზე, რომ ბრალდებული შემთხვევის დროს იყო არაფხიზელ მდგომარეობაში. შესაბამისად, ეს ნიშნავს იმას, რომ საქმის არსებითი განხილვა გრძელდება ისევ პირველ ინსტანციაში, თუმცა ახლა უკვე აღკვეთი ღონისძიების სახით 30,000 ლარიანი გირაოს ნაცვლად არის გამოყენებული წინასწარი პატიმრობა. ბრალდებულის ადვოკატმა, თამას ქლივიძის ადვოკატმა არაკანონიერი უწოდა მეორე ინსტანციის ამ გადაწყვეტილებას და მედიასთან მან პირველად ისაუბრა იმაზე, რომ მისი ინფორმაციით ამ კლუბის დაცვის სამსახურის წევრებმა ფიზიკური შეურაცხყოფა მიაყენეს მისი დაცვის ქვეშ მყოფს. არაადეკვატური იყო ეს მესხირო, ესე მგონია, რომ რაღაცის ზემოქმედების ქვეშ იყო. ოჯახი, კარგი ოჯახი გაქვს, ამაზე საქმელი არაფერი არ არის, მაგრამ თვითონ დანაშაულის შინაარსი, მოქმედება, ეს თქვენი მეგობრები, პირდაპირ მინდა გითხრათ, რომ თქვენ კარგად არ გახასიათებთ. თქვენი მოქმედება სიტუაციის პროცესში, თქვენი მიუღებლობა რაღაცის უარისად. თქვენ ყველაფერს გასწავლეთ, რომ არ შეგიჩნდეს ეს კონტროლი ვერ გაიარეთ ღამის კლუბში. ხო, რა უბედურება. და ამას მოყვა მთელი ეს დანაშაული. ამიტომ მე წარმოგეცათ იმას, რომ მაგოფილებ. თამას ქლივიძე საკუთრების სახით შეუფარდა პატიმრობა. მე აქამდე ვიკავებდი თავს და არ გამიჟღერებია, მაგრამ ახლა ვაჟღერებ. დაცვის თანამშრომელმა ფეხქვეშ გაიგდო ჩემი დაცვის ქვეშ ყოფი და ცემდა. და ეს მოქმედებდა. საქმეში არსებული ყველა მტკიცებულება და გარემოება იყო მყარად დასაბუთებული და არგუმენტირებული, რომ ბრალდებულის მიმართ გამოყენებული იყო ყველაზე მკაცრი აღკვეთი ღონისძიება პატიმრობა. ამდენად ბრალდების მხარეს ჰქონდა გონივრული მოლოდინი, ვინაიდან საქმის ყველა გარემოება იძლეოდა იმის დასაბუთების ვარაუდის საფუძველს, რომ ბრალდებულის მიმართ მხოლოდ პატიმრობა უნდა გამოყენებულიყო. დაკავებულის ახლობლების ასევე მხარეების გარდა სააპელაციო სასამართლოს ამ გადაწყვეტილებას ასევე ელოდებოდნენ ამ კლუბის მენეჯმენტის წარმომადგენლები, ასევე მოძრაობა თეთრი ხმაურის წევრები. მათ განმარტეს, რომ პირველი ინსტანციის გადაწყვეტილება არ იყო კანონიერი, ბუნებრივია. ადვოკატის მიერ დღეს გაჟღერებულ ინფორმაციასთან დაკავშირებით ჩვენ კლუბ ბასიანის მენეჯმენტის წარმომადგენლებს დაუსვით შეკითხვები, თუმცა მენეჯერმა განმარტა, რომ დაცვის სამსახურის წევრების მხრიდან რაიმე სახით ფიზიკურ შეურაცხყოფას ბრალდებულის მიმართ ადგილი არ ქონია. ჩვენ არ გვიხარია არავის დაჭერა, თუმცა ეს იყო პრინციპური საკითხი, რომ გაგვება მართლმსაჯულება რამდენად არის მოწოდების სიმაღლეზე. იგივე მოსამართლე იყო, რომელიც მიკროგრამებზე ადამიანები ციხეში გაუშვა და საინტერესო იყო რა გადაწყვეტილებას მიიღებდა ამ ეტაპზე.
და კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ამ შემთხვევაში იყო პრინციპის საკითხი, პოლიციელის დაჭრაზე იყო საუბარი და კარგია რომ კლანურმა დაჯგუფებმა ვერ გაიმარჯვა და გაიმარჯვა მართლმსაჯულება. ეს პრინციპული იყო ქვეყნის სამომავლო სამართლებრივი თვალსაზრისით. ეს ფაქტიურად უნდა დადასტურებული იყოს სახელმწიფო ინსტიტუტებით განან თუ არა საკუთარი მოწოდების სიმაღლეზე და ვფიქრობ რომ ეს დღეს დადასტურდა ბუნებრივია არავის არ უხარია ადამიანების დასჯა, თუმცა არსებობს ქმედებები, რომლებზეც ადეკვატური პასუხი უნდა გაეცეს. 13 იანვარს მომხდარი შემთხვევის დროს დაიჭრა 3 ადამიანი აქედან ღამის კლუბის დაცვის სამსახურის 2 წევრი და ერთი სამართალდამცავი, რომელიც იმ დროს იქ პერიმეტრს აკონტროლებდა. სისხლის სამართლის კოდექსის 3 მუხლით აქვს წარდგენილი ბრალდებულს ბრალი, ეს არის პოლიციელისადმი წინააღმდეგობის გაწევა, ჯანმრთელობის განზრახ მძიმედ და ნაკლებად მძიმედ დაზიანება. მიუხედავად იმისა, რომ მეორე ინსტანციაში იყო სარჩელი, ახლა ეს ნიშნავს იმას, რომ საქმის არსებითი განხილვა გრძელდება პირველ ინსტანციაში, თუმცა უკვე გირაოს ნაცვლად აღკვეთი ღონისძიების სახით გამოყენებული არის წინასწარი პატიმრობა. მადლობ თევნა ხუბულავა საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ყუბასიანზე მომხდარ ინციდენტში ბრალდებულისთვის სააპელაციო სასამართლოს მიერ აღკვეთის ღონისძიების სახით პატიმრობის შეფარდების შესახებ კომენტარი გააკეთა შინაგან საქმეთა მინისტრმა. იქ სადაც საქმე ეხება პოლიციის უსაფრთხოებას, პოლიციელის უსაფრთხოებას და მის ასე ვთქვათ, ღირსებას ერთმნიშვნელოვნად ჩვენ ყველა შინაგან საქმეთა მინისტროს თანამშრომლობთ ხელმძღვანელობა და ვთვლი რომ ასევე თითოეული ჩვენი მოქალაქე უნდა იყოს უკომპრომისო. იმიტომ რომ საზოგადოება სადაც პოლიციელი არ არის დაცული და ვერ არის დაცული, იმ საზოგადოების უსაფრთხოების გარანტიას ვერ მოგცემთ ვერავინ. გენერალ სამსონ ქუთათელაძის მკვლელობის საქმეზე მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ერთი პირი დააკავეს, თუმცა მას ბრალი 236 მუხლის მეორე ნაწილი წარუდგინეს, რაც იარაღის უკანონო შენახვას გულისხმობს. რუსტან ლოვლაძე ჩაგურთობა პირდაპირ ეთერში. რუსტან, რაზე საუბრობს დაკავებულის ადვოკატი? დიახ მარიამ, ჩვენ სულ ცოტა ხნის წინ ვესაუბრეთ დაკავებულის ადვოკატს, უფლებადამცველ ალექსანდრე კობაიძეს, რომელიც ჩვენთან დეტალურად ყვება საგამოძიებო მოქმედებების შესახებ. ის ამბობს, რომ ოპერატიული საგამოძიებო მოქმედებების დროს დაკითხული იქნა მისი დაცვის ქვეშ მყოფი ახალგაზრდა მამაკაცი, რის შემდეგაც გადაწყვიტა საგამოძიებო უწყებამ, რომ მოეხდინა მისი საცხოვრებელი სახლის ჩხრეკა, რა დროსაც ამოღებული იქნა საბრძოლო ვაზნები, რის შემდეგაც მოხდა ახალგაზრდა მამაკაცზე წუხელ უკვე გვიან ღამით ბრალის წაყენება. თუმცა ალექსანდრე კობაიძის დაცვის ქვეშ მყოფ მამაკაცს ბრალი წარუდგინეს 236 მუხლის მეორე ნაწილით. ჩხრეკა ჩატარდა იმ საქმის საფუძველზე. არც გარდაცვლილის ქუთათელაძის საფუძველზე, მაგრამ ბრალი ან დაკავება მოხდა არა თუ ქუთათელაძის საქმესთან დაკავშირებით, არამედ ვაზნების არსებობიდან გამომდინარე. დაკავებულის მამის ოჯახიდან ამოღებული იქნა ვაზნები. და ამ ვაზნების არსებობისათვის მოხდა ამ შემთხვევაში ჩემი დაკავება. თუმცა ქუთათელაძის საქმესთან დაკავშირებით დაკითხული აღნიშნული პიროვნება სულ ცოტა ხნის წინ კი შინაგან საქმეთა სამინისტროში უკვე ოფიციალურად დაადასტურეს, რომ სამსონ ქუთათელაძის მკვლელობის საქმესთან დაკავშირებით უკვე დაკავებულია ერთი პირი, მას ბრალი წაყენებული აქვს 236 მუხლის მეორე ნაწილით, რაც საბრძოლო მასალის უკანონო შეძენა შენახვას გულისხმობს. ადგილზე კი ისე მუშაობენ სამართალდამცავები, მიმდინარეობს ოპერატიული საგამოძიებო სამუშაოები. მადლობთ რუსთან, რუსიდან ლოვლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. მთავრობის ადმინისტრაციაში დღეს მინისტრთა კაბინეტის ხდომა გაიმართა, რა საკითხებზე იმჟელეს მთავრობის წევრებმა და რა განცხადებები გაკეთდა, ამას თამარ ციკლაური გვეტყვის, რომელიც პირდაპირ ეთერში გვერდება. თამარ, გისმენთ. დიახ, მინისტრთა კაბინეტის ხდომა სულ რამდენიმე წუთის წინ დასრულდა და ერთ-ერთი ვინც განცხადება გააკეთა და კომენტარები გააკეთა კონკრეტულ საკითხებთან დაკავშირებით, ეს არის შინაგან საქმეთა მინისტრი. ერთ-ერთი საკითხი, რაზეც საკმაოდ ვრცლად ისაუბრა გიორგი გახარიამ, ეს ეხება ნარკოპოლიტიკას. გიორგი გახარიამ თქვა, რომ ნარკოპოლიტიკის საკითხთან დაკავშირებით კონკრეტული გადაწყვეტილების მიღების გაჭიანურება ფაქტობრივად უკურეაქციას იწვევს, სწორედ ამიტომ გიორგი გახარია თვლის, რომ აუცილებელია ამ საკითხთან დაკავშირებით
დაკავშირებით დროულად იქნას კონკრეტული გადაწყვეტილება მიღებული. შინაგან საქმეთა მინისტრმა ამ საკითხზე საუბრისას ასევე ისაუბრა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებითაც მინისტრის განცხადებით ახლა აუცილებელია რომ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება ამ ნარკოპოლიტიკასთან დაკავშირებით კონკრეტულ საკანონმდებლო ჩარჩოში მოექცეს. გარდა ამისა, გიორგი გახარიამ ასევე მოუწოდა იუსტიციის მინისტრს თეაწულ ლუკიანს, რომ იუსტიციის სამინისტროს დაქვემდებარებაში არსებული უწყებათა შორისი კომისიის ფარგლებში აქტიურად დაიწყოს ამ საკითხზე მსჯელობა, ვინაიდან შინაგან საქმეთა მინისტრი თვლის, რომ ეს არის სწორედ ის უწყება, სადაც შესაძლებელია პროდუქტიული მსჯელობა და კონკრეტული გადაწყვეტილების მიღება ნარკოპოლიტიკის საკითხთან დაკავშირებით. ნარკოპოლიტიკის მიმართულებით გადაწყვეტილების მიღების პროცესის დროში, ასე ვთქვათ, გაჭიმვა უკვე რეაქციას გვაძლევს და დამატებითი რისკების შემქმნელია. უწყებათა შორისი კომისია არსებობდა ძალზედ კარგი, რომელიც ეფექტურად მუშაობდა ნარკოპოლიტიკის მიმართულებით. რატომღაც გარკვეულ პერიოდში მისი აქტიურობა ცოტა, ასე ვთქვათ, შენელდა და ვფიქრობ, რომ ეს იქნება ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი ფორმატი, სადაც შესაძლებელი იქნება სერიოზული პროგრესის მიღწევა და მინდა ვთხოვო მას, როგორც შინაგან საქმეთა მინისტრი, რომ ეს კომისია რაც შეიძლება მალე მოვიწვიოთ. შინაგან საქმეთა მინისტრის გარდა მედიასთან გარკვეულ საკითხებთან დაკავშირებით კომენტარი გააკეთა საგარეო საქმეთა მინისტრმაც. ერთ-ერთი საკითხი, რასთან დაკავშირებითაც მიხეილ ჯანელიძემ ისაუბრა, ეს ეხება საქართველოს-თურქეთს შორის სავიზო რეგულაციების საკითხს და ამ საკითხზე საუბრისას მიხეილ ჯანელიძემ თქვა, რომ ორი ქვეყნის წარმომადგენლებს შორის მიმდინარეობს აქტიური კონსულტაციები. მიხეილ ჯანელიძემ ისაუბრა შინაგან საქმეთა მინისტრების სატელეფონო საუბართან დაკავშირებითაც და საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებით კონსულტაციების პროცესში გარკვეულ რეგულაციები საქართველოს მოქალაქეებზე არ გავრცელდება. კონსულტაციების დასრულებამდე აღნიშნული რეგულაციები თურქეთის მხარის მიერ მიღებული რეგულაციები საქართველოს მოქალაქეებთან მიმართებით არ იმოქმედებს. ეს არის სატელეფონო საუბრის შედეგი შინაგან საქმეთა მინისტრებს შორის და ჩვენ შესაბამისად უკვე გავაგრძელებთ მათთან მუშაობას, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროსთან, ასევე საგარეო საქმეთა სამინისტროსთან, იმისათვის, რომ საბოლოო შედეგი იყოს ორი მხარისთვის მისაღები. კიდევ ერთი საკითხი, რასთან დაკავშირებითაც მიხეილ ჯანელიძეს განმარტების გაკეთება მოუწია, ეს ეხება სერბეთსა და ბოსნია-ჰერცეგოვინაში ოკუპირებული სამხრეთ ოსეთის ეგრეთ წოდებული პრეზიდენტის ანატოლი ბიბილოვის ვიზიტს. მიხეილ ჯანელიძემ თქვა, რომ სერბეთი და ბოსნია-ჰერცეგოვინა პატივს სცემს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას და ბიბილოვის ვიზიტი მათ ქვეყნებში შეფასებულია მათი მხრიდან როგორც კერძო პირის ვიზიტი. ამ დროისათვის კი მთავრობის ხდომა დასრულებულია და მინისტრთა კაბინეტის წევრები თითქმის 3 საათის განმავლობაში მსჯელობდნენ 23 საკითხზე, რომელთაგან ერთ-ერთი საიდუმლო იყო. მადლობ თამარ ციკლაური გვერდებოდა მთავრობის ადმინისტრაციიდან პირდაპირ ეთერში. ევროპული საქართველოს ქვეყანაში არსებულ მძიმე კრიმინოგენურ ვითარებაზე საუბრობს ოთარ გახიძე, ხელისუფლებას საკანონმდებლო დონეზე ფუნდამენტური გადაწყვეტილების მიღებისკენ მოუწოდებს, რადგან მისი განცხადებით ქვეყანაში დანაშაულების ჩადენის სტატისტიკა შემცირდეს და დაცული იყოს თითოეული მოქალაქის უსაფრთხოება. მინდა მოუწოდო ხელისუფლებას რომ ყურადღება მიაქციოს ამ ძალიან საგანგაშო მძიმე ვითარებას, ამას ვერ უშველის ვერც წინა საახალწლო რეიდები, ამას ვერ უშველის ვერც სტატისტიკის გაყალბება. ეს არის ვითარება, რომელსაც სჭირდება პირველ რიგში აღიარება, პრობლემის დაფიქსირება და შემდგომ სერიოზული ფუნდამენტური ნაბიჯების გადადგმა. ჩვენ იმ მეთოდებით, რა მეთოდებითაც ოთარ კახიძე, ადეიშვილი მათ წესრიგს ამყარებდა საქართველოში, ქართული ოცნება ამ მიმართულებით არ წავა. ნებისმიერ დანაშაულზე გვაქვს რეაქცია, გახსნა არის მაღალი, პრევენციაც მიმდინარეობს, შესაბამისად საპოლიციო მმართველობა და ზედამხედველობა და კრიმინალთან ბრძოლა არ გასცდება ადამიანის უფლებების სტანდარტის დაცვას. ეგრეთ წოდებული CND-ის საქმეზე იმსჯელეს სააპელაციო სასამართლოში. დღეს ბრალდების მხარემ დასკვნითი სიტყვა წარმოსთქვა პროკურორის განმარტებით, მათ შეეცადნენ სასამართლო დაერწმუნებინათ დეკანოზის დანაშაულში. ბრალდების მხარე ამბობს, რომ გიორგი მამალძე ამზადებდა შორნელ თეთრაშვილის მკვლელობას ანგარების მოტივით და არა შურისძიების, რაც პირველი ინსტანციის სასამართლომ გადაწყვიტა. ადვოკატები კი ამბობენ, რომ მათი დაცვის ქვეშ ყოფი უდანაშაულოა.
სამსაათიანი დასკვნის სიტყვას გასდევდა ერთი მოტივი, რომ დეკანოს გიორგი მამალაძე მიდიოდა გერმანიაში, იმიტომ რომ მოიკლა იქ შორენა თეთრუაშვილი და ამისათვის მიქონდა ფული და როგორ გამოიტანა მან ბანკიდან ფული და რადგან შემდეგ ამ ფულით ევროპაში მიმალულიყო და ამ ყველაფრის მოტივი თურმე ეს ყოფილა, რომ თუ შორენა თეთრუაშვილს მოკლავდა და გერმანიაში მიმალებოდა, ძებნილი ადამიანი დაწინაურდებოდა და ის დაიბრუნებოდა ქონების მაფიის უფროსის თანამდებობის. ვფიქრობთ, რომ დაუმტკიცეთ, რომ გიორგი მამალაძემ მოამზადა შორენა თეთრუაშვილის განზრახ მკვლელობა, როგორც შურისძიების მოტივით, ასევე ანგარების მოტივით და გვაქვს ბუნებრივია ლოგიკური და კანონიერი მოლოდინი იმისა, რომ სააპელაციო სასამართლო დააკმაყოფილებს ჩვენს სააპელაციო საჭიროებს და გიორგი მამალაძეს ცნობს დამნაშავედ შორენა თეთრუაშვილის განზრახ მკვლელობის მომზადებაში ანგარებით. ეგრეთ წოდებული პიჯაკების საქმის განხილვა საქალაქო სასამართლოში პროკურატურის წერილობითი მტკიცებულებების გამოკვლევით გააგრძელდა ბრალდების მხარემ დღეს პროცესზე დოქტორ დოტის ვიზიტის პერიოდზე ისაუბრა, როგორც პროკურორმა განაცხადა დოტის ჩამოყვანის საკითხს. საზოგადოებაში, მათ შორის ქართულ და უცხოურ პრესაში უარყოფითი რეაქცია მოყვა, რომლის შედეგადაც მაშინდელმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა გადაწყვიტა, რომ საზოგადოებისთვის აღნიშნული ხარჯები დაემალა და ამით რამდენიმე მილიონი ლარი გაიფლანგა. დაცვის მხარისთვის კი საერთოდ გაუგებარია, რატომ გამოიკვლია დღეს აღნიშნული ვიზიტის დროს გაწეული ხარჯები პროკურატურამ. დოქტორ დოტისთვის გაწეული ხარჯები არ არის სადავოდ გამხდარი ბრალდების მხარეს მიერ, საერთოდ ამაზე არც თეიმურაზ ჯანაშიას, არც მიხეილ სააკაშვილის არ ედავება ბრალდების მხარე, შესაბამისად რას ემსახურება საერთოდ ამ დოკუმენტების საქმეში დება ეს სამართლებრივად გაუგებარია. ეს იყო მნიშვნელოვანი მტკიცებულება ბრალდების მხარისთვის, ვინაიდან სწორედ ამ ვიზიტის შემდეგ, რომელიც გახმაურდა საზოგადოებაში და საკმაოდ ცუდი რეაქცია მოყვა როგორც ქართულ ასევე უცხოურ პრესაში, პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა გადაწყვიტა, რომ შეექმნა უკანონო დანაშაულებრივი სისტემა, დაეფარა საზოგადოებისთვის ის ხარჯები, რომელიც გამოიყენებოდა მისი პირადი კომფორტისათვის. ამ გზით უკანონო დანაშაულებრივი სისტემით სახელმწიფო ბიუჯეტიდან გაიფლანგა დაახლოებით 9 მილიონი ლარი. გავრცელებული ინფორმაციით ოკუპირებულ ტერიტორიაზე სოფელ არცევში მარეკ დუდაევი მოკლეს. ამავე ინფორმაციით დუდაევს სამჯერ ესროლეს მკვლელი კი დაკავებული ამ დრომდე არ არის. ცხინვალში ცხოვრები დუდაევი ქართულმა სამართალდამცველებმა 2004 წლის მარტში დააკავეს, 2005 წლის ნოემბერში თბილისის სასამართლომ დუდაევი დამნაშავე ეცნო მკვლელობაში, გამოძალვასა და ყაჩაღობაში და 23 წლის თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯა. ამნისტიისა და საჯელთა შეკრებითობის გვების შედეგად კი 2013 წლის ივნისში მარეკ დუდაევი საპატიმროდან გათავისუფლდა. რუსმა ოკუპანტებმა ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ხურჩასთან გავლებული მავთულხარდები ჩახსნეს, როგორც პირველი არქისტვის გახდა ცნობილი. რუსმა ოკუპანტებმა ეგრეთ წოდებული საზღვრის დემონტაჟი დეკემბრის ბოლოს დაიწყეს. მავთულხარდები დაახლოებით 200 მეტრით უკან გადაიწია. სამუშაოები ამ წუთებშიც გრძელდება. გასული წლის აპრილში ოკუპანტებმა ზუგდიდის რაიონის სოფელ ხურჩასთან ადგილობრივების საგანი მიწები შემოღობეს, რამაც მოსახლეობას პრობლემები შეუქმნა. უკანონო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის შესახებ საკითხი გალის 4 მხრივ, ასევე სხვა საერთაშორისო შეხვედრებზე დაისვა. ჩვენი მიზანია, რომ საერთაშორისო ფორმატების მეშვეობით, რომელიც მოქმედებს და ჩვენი პარტნიორების მეშვეობით და იმ დიალოგის და დისკუსიის მეშვეობით, რომელიც იმართება ჩამოყალიბებულ ფორმატების ფარგლებში, მივაღწიოთ როგორც იმ ბარიერების მოხსნას, ასევე დეოკუპაციას და მეტი შერიგების და ახალი შესაძლებლობების გაჩენას. გალში ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფარგლებში მორიგი შეხვედრა მიმდინარეობს. უსის ანალიტიკური დეპარტამენტის უფროსის მოადგილის განცხადებით, განსახილო მთავარ თემად რჩება გიგაოთხოზორიას მკვლელის რაშიდ კანჯიოღლის გადმოცემის საკითხი, ასევე უკანონო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაცია, რომელიც საოკუპაციო ხაზის ორივე მხარეს უქმნის პრობლემას მოსახლეობას და ყველა ის ფაქტი, რომელიც ბოლო შეხვედრიდან დღემდე დაფიქსირდა. განსაკუთრებული ყურადღება კვლავაც დაეთმო ცხადია 2016 წლის 19 მაისს სოფელ ხურჩაში მოკლული საქართველოს მოქალაქის გიგაოთხოზორიას საქმეს. ამ ხრივ მონაწილეებს შორის პოზიცირება შეიძლება ითქვას, რომ არ შეცვლილა ჩვენი შეფასებით უტყუარი მტკიცებულებების და მიუხედავად, რომელიც ადასტურებს, რომ კანჯიოღლიმ მოკლა შეუიარაღებელი საქართველოს მოქალაქე ოთხოზორია არის კვლავაც დაუსჯელი და ეს არის ცალსახად პრობლემა ჩვენთვის.
გაეროს გენერალური მდივნის ანტონიო გუტიერეშის თქმით, გაეროს 2018 წლის 12 მთავარ პრიორიტეტს შორის საქართველოში კონფლიქტების მოგვარება იქნება. ამ კონტექსტში გაეროს გენდივანმა ახსენა ჟენევის საერთაშორისო დისკუსიები. მისი თქმით, ევროპაში გაყინული კონფლიქტების გამომწვევი მიზეზები უნდა აღმოიფხვრას. გუტიერეშის განცხადებით, საქართველოს, უკრაინის, ასევე ნესტისპირეთის და მთიანი ყარაბაღის კონფლიქტების მოსაგვარებლად ევროპაში ნაციონალიზმის ალღის შეჩერება და საშუამავლო ინიციატივების გაცოცხლება აუცილებელია და გაერო ამისთვის ძალისხმევას არ დაიშურებს. გაეროს პრიორიტეტებს შორის გუტიერეშმა ასევე დაასახელა ტერორიზმთან ბრძოლა, კლიმატის ცვლილებები და ადამიანების უფლებების დაცვა. საქართველოს პარლამენტის თავმჯდომარემ ლატვიის რესპუბლიკაში ოფიციალური ვიზიტი დაასრულა. ვიზიტის ფარგლებში ბოლო შეხვედრა ირაკლი კობახიძემ ქვეყნის პრეზიდენტთან გამართა. საუბარი საქართველოს და ლატვიის 25 წლიან დიპლომატიურ ურთიერთობას და ქვეყნებს შორის არსებულ თანამშრომლობას შეეხო. მხარემა საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესი და ამ მხრივ მიღწეული წარმატებები განიხილეს. შეხვედრაზე ისაუბრეს საქართველოს ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ მდგომარეობასა და რეგიონში უსაფრთხოების კუთხით არსებულ გამოწვევებზე. ოფიციალური ვიზიტი ირაკლი კობახიძემ ჟურნალისტებს თან საუბრისას შეაჯამა. დღეს დასრულდა ჩვენი ოფიციალური ვიზიტი ლატვიის რესპუბლიკაში. ამ ვიზიტის ფარგლებში შევხვდით ლატვიის პრეზიდენტს, პარლამენტის თავმჯდომარეს, საგარეო საქმეთა მინისტრს, ეკონომიკის მინისტრს. ქონდა ძალიან საინტერესო შეხვედრები, ძალიან მეგობრული შეხვედრები ჩვენს კოლეგებთან. ხარაგაულში გაფიცვა გრძელდება სოფელ ბეჟათუბანში სარკინიგზო გვირაბის მშენებლობაზე დასაქმებულები ჩინური კომპანიისგან უსაფრთხოების ნორმების დაცვას და სახელმწიფო დავალიანების დაფარვას ითხოვენ. მათთან დღეს შრომის ინსპექციის წარმომადგენლები ჩავიდნენ. ირმა ჭოლოძე ჩაგურთება ახლა პირდაპირ ეთერში. ირმა, რა შედეგი დასრულდა შეხვედრა? საკითხის შესწავლა უკვე დაიწყო შრომის ინსპექციამ. ხარაგაულის მუნიციპალიტეტის სოფელ ბეჟათუბანში ჯანდაცვის სამინისტროს წარმომადგენლები ჩამოვიდნენ. ისინი უკვე შეხვდნენ როგორც გაფიცულებს, ასევე კომპანიის წარმომადგენლებს. არის თუ არა საფუძვლიანი გაფიცულების მოთხოვნები და რეალურად ირღვევა თუ არა უსაფრთხოების ნორმები მშენებარე გვირაბში, ამის შესახებ დასკვნას შრომის ინსპექცია რამდენიმე დღეში დადებს. რა დონეზე არის დარღვეული შრომითი უფლებები თუ შრომითი უსაფრთხოება იქნება შესაძლებელი მას შემდგომ რაც უკვე დასკვნა იქნება შედგენილი. ეს საჭიროებს ობიექტის დათვალიერებას კანონმდებლობით გათვალისწინებულ ნორმებთან რამდენად არის შესაბამისობაში, იგივე უფლებებთან დაკავშირებით დოკუმენტაციის გამოთხოვას კომპანიიდან და სრულყოფილად მხოლოდ ამის შემდგომ გვექნება შესაძლებლობა იმისა, რომ გავაკეთოთ სრულყოფილი კომენტარი. გაფიცულები კვლავ ადგილზე რჩებიან და მათი მოთხოვნები არის უცვლელი. ისინი დამსაქმებელი ჩინური კომპანიისგან უსაფრთხოების ნორმების დაცვას, შრომის პირობების გაუმჯობესებას და კუთვნილი საშუალებო თანხის სრულად ანაზღაურებას ითხოვენ. აქციის მონაწილეები ამბობენ, რომ იმ შემთხვევაში თუ მათი მოთხოვნები არ დაკმაყოფილდება, ისინი სამუშაო პროცესს არ დაუბრუნდებიან. ჯორჯერობით კონტაქტზე რამე გამოსულა ჩამოსულები არიან შრომისა ჯანდაცვის სამინისტროდან და ახლა შესულები არიან მოლაპარაკებაზე. რა პასუხით გამოვლინდა, რა იქნება არ ვიცი ჯერჯერობით. ველოდებით მაგათ პასუხს. ფულის ანაზღაურება მოწესრიგდეს გიდოს გვირაბში ყველა თუ რამეა დანადგარია, ეს კაბელები ყველაფერი როყრია წყალში, ესეთი რაღაცა. აი აბსოლუტურად ყველაფერი მოწესრიგებელი. აი იმ შემთხვევაში ვიმუშავებთ ხალხი. მოლაპარაკება თუ შედგება რა მოთხოვნების გქონდა დააკმაყოფილებთ შეულებრივად წავა ჩვეულებრივი მუშაობა. თუ არა დავკეთავთ ორთავი მხარის გვირაბს. ჩვენი მოთხოვნა არის ესეთი რა, საერთო ის არის ის რომ მთელი 3 წლის განმავლობაში ამ იმაზე ვმუშაობ პროექტზე და ადანდაბე დამოყოლებული არ სრულდებოდა უსაფრთხოების ნორმები რა. შეულებებს ესეთი ის არის რომ რაც არის შეულება ჩვენთვის კუთვნილი, ხელშეუხებელი, ხო? გიდებს პირობას ესეც რა, თუ გინდა მუშაობა გადაგიხდით 12 დღისას და იმუშავეთ ან რაც აი უსერიოზულესი დარღვევა არის რა. დასავლეთ და აღმოსავლეთ საქართველოს შორის დამაკავშირებელი ცენტრალური სარკინიგზო მაგისტრალისთვის გვირაბის გაყვანის სამუშაოებზე დასაქმებულების საპროტესტო აქცია ხარაგაულის მუნიციპალიტეტის სოფელ ბეჟათუბანში უკვე მეორე დღეა გრძელდება. აქციის მონაწილეების ინფორმაციით მოლაპარაკებათა პროცესში დღეს საქართველოს რკინიგზისა და პროფკავშირების წარმომადგენლები ჩაერთვებიან. მადლობთ ირმა ჭოლაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. თბილისის მერიაში დღეს სოციალური ქსელებით გავრცელებულ ინფორმაციას გამოეხმაურდნენ, რომლის მიხედვითაც რამდენიმე ბაღში რძეღვენის შეფუთვით შეიტანეს. მერის მოადგილე ფაქტს ადასტურებს და ამბობს, რომ კომპანიამ გაფრთხილება გუშინვე მიიღო და სურსათ სააგენტოს ცნობით ეს ბავშვების ჯანმრთელობისთვის საშიში არ ყოფილა. რაც შეეხება კვების რაციონს, ირაკლი ბენდელიანი განმარტავს, რომ საკვები რაოდენობრივად არ არის შემცირებული და მხოლოდ მენიუ შეიცვალა. ბაღების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელის თქმით, ეს ცვლილება ჯანდაცვის სამინისტროს რეკომენდაციით მოხდა.
ამის მიზეზი გახლავთ ის, რომ კონკრეტულად ამოწურული იყო იმ ეტაპისთვის შესაფუთი მასალის, ანუ აი ამ ფორმის შესაფუთი მასალა არის, თვითონ აი ამ შესაფუთი პაკეტების მარაგი ჩვენს მიერ მოხდება ყველა ნებისმიერი სახის მცირე ზომის გადაცდომაზე შესაბამისი რეაგირება. მენიუ და კალორიაჟი შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. 1292 კალორია არის განსაზღვრული დღიური ნორმა და ეს რეგულაცია ჯანდაცვის სამინისტროს ინიციატივით შემოვიდა უკვე შარშან ოქტომბერში და აქედან გამომდინარე კვების პროდუქტებიც ბაღებს მიეწოდება ამ რეგულაციის შესაბამისად. გორში საბავშვო ბაღი გაქურდეს თანამშრომლების განცხადებით წაღებულია კომპიუტერები და ტელევიზორი. არსებული ინფორმაციით ბაღში დარაჯი არ იმყოფებოდა და დამნაშავეები შენობაში ფანჯრიდან შევიდნენ. მოხდარის გამო ბაღში სამუშაო პროცესი ჩაიშალა. შემოსული არის სადღაც აი ამ წუთის მონაცემებით 2 საათიდან 3 საათამდე და წაღებული არის 2 პორტატული ლეპტოპი და მონიტორი. ეკრანი. ხო, აი საინტერესოა რომ შემოსასვლელში ეკრანი ისევ კიდია და ჩემი სამუშაო ოთახიდან არის ლეპტოპი და ის წაღებული. დღეს გავაბრუნე ბავშვები. 350 ბავშვი ყავს ორ შენობაში ფუნქციონირებთ, აქ ბავშვების უმეტესი ნაწილია და ნუ დღეს ჩამეშალა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო ტარების ბრალდებით ერთი პირი დააკავა. სამართალდამცველებმა დაკავებულის პირადი ჩხრეკისას ბერეტას სისტემის პისტოლეტი 2 მჭიდ და 30 საბრძოლო ვაზნა ამოიღეს. დანაშაული 4-დან 6 წლამდე თავისუფლების აღკვეთა სიტუაცია. ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო ტარების ბრალდებით წყლეთში ერთი პირი დააკავეთ. დაკავებულის პირადი ჩხრეკის შედეგად ბერეტას სისტემის პისტოლეტი 2 მჭიდი და 30 საბრძოლო ვაზნა ამოვიღეთ. გამოძიება ცეცხლსასროლი იარაღის და საბრძოლო მასალის მართლსაწინააღმდეგო ტარების ფაქტზე მიმდინარეობს. საქართველოს იუსტიციის მინისტრის სპეციალური მიწვევით ანტიგვა და ბარბუდაში იმყოფება, სადაც კარიბის ზღვის ქვეყნების მაღალი დონის სამიტში მონაწილეობს. სამიტზე 21 საუკუნის მმართველობა მინისტრმა საქართველოში ელექტრონული მმართველობის სისტემის და სახელმწიფო სერვისების გაცემის ქართული მოდელის პრეზენტაცია გამართა და სამიტის მონაწილე ქვეყნების პრემიერ-მინისტრებს და მინისტრებს სიტყვით მიმართა. თეატროლუკიანმა თავის გამოსვლაში განსაკუთრებული ადგილი დაუთმო ოკუპირებულ ტერიტორიებსა და საქართველოს სუვერენიტეტს და ტერიტორიული მთლიანობის პატივისცემის და დაცვის მნიშვნელობაზე ისაუბრა. მნიშვნელოვანი და სასიამოვნოა ის, რომ ამ ქვეყნებს აინტერესებთ საქართველოს წარმატებული მაგალითი გაიზიარონ და ინტერესდებიან იმით, თუ როგორ გავიარეთ ის რთული გზა 90-იანი წლებიდან დღემდე. დამარცხებულია კორუფცია, რომ პრევენციაზე ვართ უკვე გადასული. ინტერრელიგიურ კალენდარს ახალი ფორმატი დაემატა. რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტო კალენდარს უკვე ბრაილის შრიფტითაც გამოსცემს. პრეზენტაცია დღეს გაიმართა მას უსინათლოთა კავშირის 202 სკოლა პანსიონის და პარლამენტის ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის წარმომადგენლები ესწრებოდნენ. რელიგიის სააგენტოს თავმჯდომარის განცხადებით ბრაილის შრიფტით დაბეჭდილი კალენდარი ყოველწლიურად გამოიცემა და მხედველობა დაქვეითებულ და მხედველობის არ მქონე პირებს საშუალება ექნებათ საქართველოში არსებული სხვადასხვა რელიგიისა და მათი დღესასწაულების შესახებ ინფორმაცია მიიღონ. პირდებით საზოგადოებას და მათ შორის უშუალოდ ამ კატეგორიის ადამიანებს, რომ ამას მიეცემა ყოველწლიური სისტემატური ხასიათი და სააგენტო განიხილავს ამას როგორც სოციალურ პროექტს, რომელიც აუცილებლად მიზანშეცნილია ერთის მხრივ ვალიდებული სპასალების და მეორეს მხრივ მორალური კრიტერიუმებით, როგორც ამ კონკრეტულ სრულფასოვანი მოქალაქეები სრული ინფორმაცია კონდეთ ცოტა მათ შორის ამ სფეროშიც. რა თქმა უნდა, ძალზედ მნიშვნელოვანია, ვინაიდან ყველა წვრილმანი რაც ცხოვრებისეულია და რაც ჩვეულებრივად ადამიანს სჭირდება, იგივე სჭირდება უსინათლო ადამიანსაც. თუ კი ჩვენ ვსაუბრობთ საერთოდ შრომით მათ შორის უსინათლოთა საზოგადოებაში ინტეგრაციაზე, ეხაც ასეთი თუნდაც თითქოს და არააუცილებელი თუ არაელემენტარული საკითხებით თუ კი გადაწყდება, მისასალმებელია. ჯორჯია მოთერენ ფაუერის წარმომადგენლებმა დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე გარდაბნის გამწმენდი ნაგებობის მოდერნიზაციაზე ისაუბრეს. სანიშნო პროექტი GVP-ის 60 მილიონი ლარის ინვესტიციას ახორციელებს. როგორც შეხვედრაზე აღინიშნა, პროექტის შედეგად გარემოზე ზემოქმედება შემცირდება და მდინარეების ეკოლოგიური მდგომარეობა გაუმჯობესდება. ძირითადად სამშენებლო სამუშაოებს ავსტრიული კომპანია Strabag ახორციელებს, რომელიც მსოფლიოს 80 ქვეყანაში ოპერირებს და 200-მდე სპეციალისტია დასაქმებული.
არსებული ტექნოლოგიური აღჭურვილობა და დანადგარები სრულიად გამოიცვლება და რეაბილიტაციის შემდეგ კომუნალური წყლის გაწმენდა მოხდება ევროდირექტივით განსაზღვრული ტექნიკური რეგლამენტის მეშვეობით. სტუდენტები მუშაობთ PLC ლოგიკურ კონტროლერზე, რომლის მეშვეობითაც ჩვენ მართავთ სათუმბო სადგურებს. ეხლა კონკრეტულ მომენტში ამ პროექტზე მუშაობთ, ასევე ვართ ტექნიკური პროექტების განვითარების ჯგუფი. ყურძნისეული წარმოშობის ალკოჰოლური სასმელების სერტიფიცირების წესში დაგეგმილი ცვლილებები ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარემ დღეს ღვინის კომპანიების წარმომადგენლებს გააცნო. ცვლილებების პროექტი კომპანიებს წინასწარ გადაეგზავნათ გასაცნობად და შეხვედრაზე მათ მოსაზრებები გამოთქვეს დაგეგმილ ცვლილებებზე. სამანიშვილმა შეხვედრის მონაწილეებს ასევე გააცნო სიახლე 1 თებერვლიდან ღვინის ეროვნულ სააგენტოში შემოდის სერტიფიცირების ელექტრონული სისტემა, რაც კომპანიებს შესაძლებლობას მისცემს ღვინის ექსპორტის განსახორციელებლად სერტიფიკატის მისაღებად ელექტრონულად შეავსონ განაცხადი სააგენტოში მისვლის გარეშე. ღვინის კომპანიებთან ერთად გავიარეთ, როგორ მოხდება დეგუსტაციის პროცედურები, ვინ გასინჯავს და რა წესებით ამ ღვინოებს. ამას გარდა კომპანიებს გავაცანით ახალი სისტემა, უკვე ელექტრონული სისტემა სერტიფიცირების, ანუ ვამარტივებთ, ვაადვილებთ სერტიფიცირების პროცედურებს. ჩვენი მიზანია, რომ ქვეყნიდან არ გავიდეს დაბალხარისხიანი და უხარისხო ღვინო და ამაზე ყველანი ვთანხმდებით. ქართველმა ჩოგბურთელმა ნიკოლოზ ბასილაშვილმა ავსტრალიის ღია პირველობაზე მეორე წრეს წარმატებით გაიარა. მისი მეტოქე ამ ეტაპზე ბელგიელი რუბენ ბელემანსი იყო, რომელიც მსოფლიოს 117-ად შოგანია. ბასილაშვილმა ბელემანსი საათსა და 42 წუთში 3 სეტში 7-5, 6-1, 6-3 დაამარცხა. ქართველი ჩოგბურთელის შემდეგი მეტოქე ავსტრალიის ღია პირველობის მესამე წრეში ბრიტანელი კაილი ედმუნდი იქნება, რომელიც მსოფლიო რეიტინგში 59 ნომერია. შეხვედრა 19 იანვარს ჩვენი დროით 4 საათზე დაიწყება. მოამბე ამ დროისთვის დასრულებულია, მე გემშვიდობები, თქვენ კი დღის ყველა მნიშვნელოვანი სიახლის ნახვა 1 TV-ზე შეგიძლიათ. ეს ამბავი 8000 წლის წინ დაიწყო ჩვენთან საქართველოში. ღვინის დაყენების უწყვეტი ტრადიცია საუკუნეებია თავის უნიკალურ ქართულ ისტორიას ხვდება. 1000 წლების შემდეგ ამ უძველეს საიდუმლოს მთელი მსოფლიო ეზიარა და ჩვენ ღვინის სამშობლოში დაბადებულები სავსე გულით ვაგრძელებთ 8000 წლის წინ დაწყებულ ამბავს. საქართველო ღვინის სამშობლოა.